message from your sons. შენიშნები აქვს და როგორ ხედავს ასე თქო ჩვენს მიერ აკეთებულ საქმეს. So all he did is like a, you know, approach. გაცხადდა საქართველოს სხვადასხვა მეცნიერების სხვადასხვა სურვილები იყო ძალიან ზიანს აყენებს ადამიანებს. And to the human environment. Different buyers have a different criteria what is more important. We do this and for sure not like, this is a biological dynamic system. Days being რეგიონში ორდღიანი ვიზიტის აზიური ფაროსანა საწინააღმდეგო შტაბის მუშაობის გაცნობისა და ფერმერებთან საუბრის შემდეგ შემიძლია ვთქვა, რომ ვითარება 2017 წელთან შედარებით გაცილებით უკეთესია. დიდი განსხვავება არის ის, რომ ფერმერები უფრო მეტად ინფორმირებულნი და ჩართულნი არიან. რამდენადაც მეუნახე, ფერმერებმა მოსახლეობამ დაიწყო საკუთარი ბაღების მოვლა, ხოლო სურსათის ეროვნული სააგენტო ინტეგრირებული მიდგომით ახორციელებს ღონისძიებებს იმისათვის, რომ შეამციროს მავნებლის პოპულაცია. თავად ფერმერები კი საკუთარ ბაღებსა და ფართობებზე ზრუნავენ. ფიქრობ, რომ სწორედ ეს არის ყველაზე დიდი განსხვავება გასულ წელთან შედარებით და ერთადერთი გზა წარმატების მისაღწევად. მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი ძირითადი კონსულტანტი და რეკომენდატორი, პენსილვანიის უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი გრეგ კრავჩუკი, ჩვენს მიერ ჩატარებულ სამუშაოებს ყველა ეტაპზე დაგეგმარებიდან აქტიური ღონისძიებების ჩათვლით აფასებს ძალიან მაღალი შეფასებით. აძლევს ძალიან მაღალ შეფასებას, როგორც ორგანიზაციულ საკითხებს, ასევე ტექნიკურ საკითხებს.